პირველი ვედრიდან მე ვთქვი რომ ამ კანონს დავადებდი ვეტოს და დავადებ ვეტოს. არ მაინტერესებს მუხლობრივი მისი განხილვა. არ მაინტერესებს მისი მსგავსება რაღაცა ძველ ამერიკულ კანონთან, რომელიც ძალიან კარგად ვიცით, რომ სულ სხვა რამეს ემსახურება. ამიტომ არავის არ აქვს უფლება რომ წაგართვათ თქვენი მომავალი. არავის არ აქვს უფლება რომ დააგოს მახეები. ეს კანონი, რომელიც არავის არ ჭირდებოდა, რომელიც არსაიდან არ მოდის, თუ არა რაღაც მოსკოვის კარნახი.